ქვია ბერიკა მელაშვილი, 20 წლის ვარ. დაიბადე რუსეთში. მე ვარ დიშობ 13 წლიდან შემიყვარდა სპორტი და ამიტომ ვარ დიშობდი. ვიდეა შემიყვანა. ძველი წესების გარეშე და დაიწყე ვარდიში და ასე მაგრად შემიყვარდა, რომ უკვე 27 წელი ვარდიში. ბაღნობაში ჩხუბობდი, სკოლაში ჩხუბობდი, გარეთ ჩხუბობდი და რავი, სპორტი დამიხმარა ხასიათი. სპორტსმენი თუ არ ვიქნებოდი, ამდენი ხასიათი არ მიქნებოდა და შეიძლება ჯარში დაღუპული ვიქნებოდი. და რუსეთში ძნელი ჯარია, ბევრი ვარდიშები იყო, ბევრი კონფლიქტებიც იყო. ყველას უნდოდა შენი დაჩაგრა და ამიტომ ცოტა ძნელია რუსეთის ჯარი. ჩემი ქალაქისაც ხოვრობდი, ყველა იცოდა ვინ ვარ და არავინ არ მაჩაგრებდა და მე ჯარშიც უკვე გეიგენ რა ხასიათი მაქვს. წელი სახე მაგ და ლიტილი უკვე არ მახსოვს. Ну, ერთ შეჯიბრზე რუსეთში რო ვიყავი, რუსეთის ჩემპიონატი იყო და სამი ბრძოლა მქონდა და ბრძოლაში ორჯერ ცხური გამტეხე. ხო, სტიმული იყო. თავსთვის უთხარი რომ მეტი ამდენი შეცდომა არ გავაკეთე. უფრო ბევრი ვივარდიში. რო დევიწყე ვარდიში, ვარიორში, გიგი კუხოლაშვილი მითხრა, რომ ამნარი შეჯიბრები მთავრდება და ბევრი დრო ვიფიქრე, ვიჩხუბო თუ არა და მე ბოლო შეჯიბრე რო ვნახე, ვიფიქრე ხო, რომ ვიჩხუბებ ამ შეჯიბრს და გიეს დაურეკე, დავილაპარაკე და მითხრა თუ გინდა იჩხუბე. თავისუფლად ვარ. ნერვები არ მაქვს, უკვე ბევრი ბრძოლები მაქვს ნაჩხუბარი და ბევრი ბრძოლებში ძალიან ძნელი იყო ფსიქოლოგიურად. მეშინოდ, წაგების მეშინოდ და უკვე ამდენი ტურნირი მაქვს ნაჩხუბარი, რომ შეჯიბრითა. საცხა 45-ში ბრძოლა. ეს ყველაფერი რუსეთში იყო. საქართველოში საცხა 2-3 შეჯიბრი მაქვს ჩატარებული. რუსეთში ჩხუბდი, იმიტომ ძალიან ცოტა ქართველი ვარდიშობდა რუსეთში და მინდოდა რომ ყველა იცოდეს, რომ საქართველოშიც ბევრი კაი მოჩხუბარი არის და კაი მებრძოლები არის. ახლა მინდა რომ საქართველოში გაიმართო სპორტი და ბაღნები ვარდიშოს, იმიტომ ცოტა საქართველოში ამ არის სიტუაცია არის, რომ ბაღნები ცოტა არ ვარდიშობ და სპორტის დაკავება არ აქვს, არ უყვარს სპორტი. ეზარება ვარდიში, წარმატები არის. ჩემი დასვენება ვარდიში არის, თო მე რაზდროს არ ვისვენი. დილას და საღამოს ვარდიში. სულ მაქვს, სულ მიზარება, ნუ მაინც მივდივარ, იმიტომ ვიცი თუ ერთჯერ შემიზარება, მე მეორეჯერ შემიზარება, იმიტომ უფრო კაი სულ ვივარდიშო. ჩემი ტრენერი სულ მილაპარაკებოდა დისციპლინის გარეშე სპორტი არ გამოვა, იმიტომ სულ დისციპლინაში უნდა იყო. 8 საათზე ავდგები, საჭმელი შევჭამს 12 საათზე მაქვს ვარდიში. ვივარდიშებ წავალ სახლში და ცოტა დავიძინებ, ავდგები, საჭმელი შევჭამ და კიდევ მივდივარ დარბაზში სავარდიშოდ. მე ვფიქრობ, რომ დავრჩები საქართველოში და საქართველოში ვარდიშებ. მეტო ჩემი სამშობლო არის. ჩემეტო ეს ვეთყოდი, რომ იოლი ბრძოლა არ იქნება.